Ahlagi droa tradițiul ăsta a pina soba zrebis mimo hilba zegada uina slot. Bolo savačno se sia dzirita de americul index a bistis dida cahar bilvar opilar adgarnat sarto jamșiu comda a hebar procentiani vardna. Trevan del savačno se sia zez bebs karks vera persuit cu itradgarnat sa. Ugor scheda tu itare bari sot are gozda are erd guarovani. Magalitat. În tuta bisat uis Dow Jones industrial index is grebuleba. Nu nu mtele uzdati procentita șemci rebulitumca schwam hriv America și cu hedaut agmas plus. America scutasem scules companii sarto capitalizația am tot abisatuis 0,17% არის გაზრდილი, ხოლო Nasdaq-ის კომპოზიტური ინდექსის შემთხვევაში მატება შეადგენს 0,71%. Აქვე, სანამ საფონდო ბირჟების ანალიზს უფრო ჩავუღმავდებოდეთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ ის ფაქტი, რომ გუშინ მაგალითად ფედერალური სტატისტიკის სამსახურმა ცოტა არ იყოს და საგანგაშო მონაცემები გააფრთხილა ინფლაციის დონესთან დაკავშირებით და საერთოდ ჯამში წლიური ინფლაციის დონემ იმატა ნაცვლად კლებისა, თანაც analiticosebis mier prognozirebul machnebelze gatsilebit upro metat. Tavisi arsit inflatsiis mateba ratkma unda arabitar shemtkhovashi ar aris misesalmobeli ekonomikuri movlena amas ratkma unda qvela investori martivat atsnobierebs, magram amerikis shemtkhovashi inflatsiis mateba kidev ertram es nishnavs. Es amerikis federalur rezervs ano kveqnis sentralul banks azlebs imis mizes da sababs rom katsri monetaruli politika kidev randomime tvit gaakhangzlivos an shesazlua randomime kvartritats ki gadavados monetaruli politika deci, განაკვეთის შემცირების strategia რაც რა თქმა უნდა ინვესტორებისათვის ყველაზე ცუდი ამბავია, რომელიც შეიძლება მათ საერთოდაც გაიგონ და სწორედ ამის ფონზე ვიხილეთ ჩვენ გუშინ მაგალითად ის 9%-იანი ვარდნა, რომელიც ცოტა იყოს და მოულოდნელი იყო, მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ მომდენო გამოსვლაზე, როდესაც ჯერომ პაველი სიტყვით გამოვა, ცოტა იყოს და დაამშვიდებს ინვესტორებს და რაიმე პოზიტიურ სიტყვის, რადგანაც ახლა უკვე ამერიკაში კაგი განწყობა სამუალო შეხვედრასთან დაკავშირებით ნამდვილად არ არის. რასაც მაგალითად ვერ ვიტყვით ევროპაზე, რომლის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელიც მაგალითად ამბობს, რომ უკვე ივნისის შეხვედრაზე ECB თავის განაკვეთს დაწევს და აქვე, სადაც ევროპას ვახსენებთ, იქვე ევროპულ ბირჟასაც უნდა გადავხედოთ, რომელსაც საქართველოს შედეგი რიცხვებში ნამდვილად არ აქვს. ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია არის შემცირებული 0,41%. სხვათაშორის სწორედ დღეს ECB-მ თავისი განაკვეთი უსულად 4.5%-იან ნიშნულზე დატოვა. Acum unde avisa obrut ratmon de chinezet, s-a Shanghai Index în volum tale, o să dau reprocent de gaizarda, mi-o hai dava dimisa romul, la miscovel cuira, ahal ahal, compania s-a marhat chinezet iz birjaze, mi-o hai dava dimisa, indexi rogur chans, ragasna era din iar chuneb, stavi sim careb, și s-a zluac, erdugarat, si zimini spactoritski, jos romul, mat smogel sa nebat, investorul s-a mouț odada, arcul s-a dat stohova rom, tanhebi chinezet iz economica și da abandonda, mat. Utrada auxnatul, rauden, didi zrdis potențial, iaux cine ți rogor, saham ți fost, dama zisit metroles, magalitat rom, irul quartal și cine ți se economicuri zrdis, maciunebel și adgens, hut procent. Hut procent era tocmai unde arceti cu agnestis, adara maciunebel, iar aris de gansa cu trebi, cine ți stuis romeli, s-ar tot desplanetis, rigit meore, colaze, psculi economica, americis, șemdec. Acum unde visa urot, Japonia zet romeli, zahla, udidesi economic, abisrait, nici meot, hiad gulsic aveps, და მისი ინდექსის ვარდნის მაჩვენებელი არის 0,36%. ნიკეის ინდექს ერთი თვისტი ჰქონდა ძალიან კარგი შედეგი, ლამის იყო რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირებული ყოველკვირეულ რეჟიმში, მაგრამ ამ შემდეგ ნახეთ, ჯერ იყო და მდორე ტენდენცია და როგორც ვთქვით, მდორე ტენდენციას მოსდებს ხოლმე ამ კვეთრი ვარდნა, ამ კვეთრი მატება. ამ შემთხვევაში ვიხილეთ, კვეთრი ვარდნა, კორექცია არის საკმაოდ სერიოზული, ლამის 1000 საბაზისო პუნქტი და ამას განაპირობებს ის ფაქტი, რომ Japonia Centrala Banka დაასრულა negativuri განაკვეთების ეპოქა და გადავიდა ნულოვან განაკვეთებზე. Ნუ ნულოვანი განაკვეთი თანამედროვე სამყაროში ცოტა არ იყოს და უცნაურია, მაგრამ როდესაც მთელი პლანეტა მოელის წამყვანი ცენტრალური ბანკების მხრიდან მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქებას, მაშინ როდესაც ქვეყნის ცენტრალური ბანკი მონეტარულ პოლიტიკას ამყარებს, ეს რა თქმა უნდა ცოტა არ იყოს და უცნაურია, უჩვეულოა და სწორედ ამის ფონზე ვხედავთ, რომ ინვესტორებს ერთგვარად გაუქრათ კიდეც იაპონური კომპანიების მიმართ ინტერესი და მათ შორის ამ კომპანიებს შორის ერთ-ერთი არის Sony, რომელსაც წელს ნამდვილად კატასტროფული შედეგები აქვს, ვარდნა არის ძალიან მკვეთრი და თანაც ამ ყველაფრის ფონზე ის უნდა ვთქვათ, რომ იაპონური კომპანიები როგორღაც ისე აღმოჩნდნენ, რომ ტექნოლოგიური ფრონტის ხაზზე აღარ არიან და თანაც ხელოვნურ ინტელექტს ფაქტობრივად არც ერთი მსხვილი იაპონური კომპანია თავის პროდუქტებში არ ნერგავს, ეს კი რა თქმა უნდა ინვესტორებისთვის ძალიან ცუდ სიგნალს წარმოადგენს, რადგანაც 2024 წელს თუ ხელოვნურ ინტელექტს საკუთარ პროდუქტებში არ ნერგავ, მაშინ სხვას რას აკეთებ. Acum, dragă, da, vine să-l denergeticul birjaze, da, visa obrot,
ნავთობზე, რომლის ფასიც დაეცა საბედნიეროდ, ალბათ ყველა მომხმარებლისა და მაყურებლისთვის ეს სასიხარულო ამბავია, საშუალოდ ვარნარის 1%-ის ფარგლებში. ბრენდის ფასი $89 დაახლოებით, WTI-ზე კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგი $85-ში ადგენს. ამ კორექციის მიუხედავად მინდა გითხრათ, რომ ერთვეში ნავთობი არის გაძვირებული 10%-ით. Amaz upro metat, la mis 11.5% არის გაძვირებული რუსული ნავთობი და როგორც თავად ხედავთ, ბარელი ურალის ღირებულება ამჟამად შეადგენს დაახლოებით $83. Როგორც თავად ხედავთ, ამჟამად სხვაობა რუსულ და ამერიკულ ნავთობებს შორის არის სულ რაღაც $2, რაც რა თქმა უნდა ამერიკისა და ევროპისთვის არის უბრალოდ მიუღებელი, რადგანაც როდესაც დიდმა შვიდეულმა დააწესა სანქციების ყველაზე მნიშვნელოვანი პაკეტი, მაშინ განისაზღვრა, რომ რუსული ნავთობის ფასი უნდა ყოფილიყო მაქსიმუმ $60, მაგრამ $60-იან ნიშნულზე რუსული ნავთობი იყო ზუსტად ერთი კვირის განმავლობაში. მას შემდეგ მისი ფასი იზრდება და ახლა როგორც ხედავთ, ის უკვე ამერიკულს დაეწია და არ არის გამორიცხული მომდენო რამდენიმე თვის განმავლობაში, მან ამერიკულ ნავთობსაც კი გადაასწროს, ეს რა თქმა უნდა იქნება უბრალოდ იმ სანქციების რეჟიმის არაეფექტიანობის აღიარება, რომელიც ევროკავშირმა და დიდმა შვიდეულმა რუსეთის წინააღმდეგ მიიღეს. აქვე ზრდა გვაქვს ბუნებრივ აირთან მიმართებით 7.5%-ით გაზრდა ის დღევანდელ სავაჭრო სესიაზე და ერთ თვეში მატება არის ლამის 20% მეგავატი საათი ენერგიის ფასი კი 29 ევროში ადგეს. მიუხედავად ამისა, ბუნებრივი აირი ერთწლიან პერიოდში მაინც გაიაფებულია, თანაც 31%-ით, რასაც რუსულ ნავთობზე ვერ ვიტყვით, რომელიც საერთოდაც 26%-ით არის გაზრდებული. Sadat gazurebaze da matebaze saobrovt ikve ratkma unda unda shevekhot mimdinare kweris da ats uke mimdinare tvis sauketeso tedegis mkhone sainvestitsio aktivs okros romelis rogorc mteli msoflios aseve sakartvelos quradgebis tsentrshia mas shemdeg rats eronuma bankma igi $500 million motsulobit cheisqida da amtsutebshi okros pasi sheadgens $2355 lu ragats $20 guashorebs amtsutebshi akhali rekordis damqarebas romelis ușin țin, mai există sfata și orice, dar mateba, ertoși guax, la mis, roana hevare procente, ertoși în perioadă ce chiz rdis mai ciune bel și adgens, te cusmet na hevare procente, mă gled cu ela neri parametri, te ocros acus dambag la opile bel și de ghida sfata și orice, tu că gavi toalis în dimas rom, erunul ma bancma, salara udot, ocroșei schida, orieta sa $10, spargleb și șegu zileu cu atrom, ciun ma sevma am trading și de gata, tu că mi-i ara realize buri, mă gheba, romelit, schoba aris, impas și rați gada i hadan orieta sa sida, impas și oris rați ahlaris, orieta sa mas ormuz dar va, tia, mă gheba ucue. Ara realize buri, magra mai insu cu etapic sire buri, am itomat sa am sa mi-i ciu activize șegu zileu cu atrom, mi-i sa tare cozda ucue, mă ghebis motani, ahmocita. Acum, druga, gada mi-i sa tkide vert activize, romelit, sa mă seriozul, mă gheba mă uptana, ან ბევრ ინვესტორს ეს არის ბიტკოინი და ეს არის ზოგადად კრიპტოინდუსტრია, რომელსაც დღეს მთლად კარგი დღე არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ მატება 1%-იანი და ინდუსტრიის საერთო შეფასება $2,600 მილიარდ შეადგენს, საერთო ჯამში ბიტკოინის ფასი მაინც მდორედ არის გაჩერებული $79,600-იან ნიშნულზე ის დღის განმავლობაში. $71,000-ს კი აჭარბებდა, თუმცა მას შემდეგ დაიწყო კორექცია, რაც ამერიკის საფონდო ბირჟაზე წამოვიდა იგივე ტენდენცია. ეთერიუმის ფასი შეადგენს დაახლოებით $3,500, ხოლო მატება საერთო ჯამში გვაქვს 3%. აქვე დროა ჩვენს ეროვნულ ვალუტასაც შევხედოთ, რომლის ოფიციალური გასვლითი კურსი დღევანდელ სავაჭრო სესიაზე გახდა 2.77. ევროს გასვლითი კურსი 2.86-ია, ხოლო სტერლინგის გასვლითი კურსი 3.34 შეადგეს. ესტორიად ასეთი ტენდენციები გვაქვს ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე, ჩვენ კი საქმიან საღამოს სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგზავნებთ.